იცივდება მეთქი ღია გარემში. ჰა? არა, ტბილები მაცვია ქვეშა. ტბილები გაცვია. მოდი მიყო, მივიწევი დაჯე. არა ქშია, არ შეჭამ რამესა, ჰა? შეჭამ არა ისე იგი. იცი რა კაი ყველია მოუყვანია. მაროსა, ჰა? შენ შემეძახ რომ რა შევჭამ, არაფერი დაგიტოვებია შიგა. როგორ მაჩვიით იყურება, გამამიჭამა მთელი მაცივარი. ეინები არიან ღმერთო, რა უნდა თან ჩემი გადაგრეულებს აქ. შენა სხვა საქები არა გაქვს დილიდან რო ჭამ, ჰა? ბიჭო, გამშვია, მაგრამ დილით რო ადრე მეღვიძება, რა გავაკეთო მეთქი და აბა სხვა რა ვქნა რა. და ჭამა იწყებ ბიჭო. ნუ აბა რა ვქნა, რა გავაკეთო? წიგნი რო წაიკითხო ბიჭო. წიგნი არა ისა, ვერ ავხედავ კარგად. საჭმელებს ხო კარგად ახედავ, შენ უკვე წაღლო შენ და. სად აღრიათ ესენი? იმისთანა იგი იდგა უბორნია და იმისთანა რომ მე რო გოგიტა შაუშვე სამსახურში ეჩქარებაო. ეხლა ზეტყობა იქ ազის ხო? ჯო, მოდი აი მოგიტეხავ რაღაცა ხო? ერმინე მოდი თავი დამანებე რა, შენა ჭამე ცეცხლი და ფრეონი, რაღაცა პეჩენია იქნება ამ ჩემისას აქ. იქნება რამე აგი. მე რას აკეთებს გო ამდენი ხანი? გოგით! გოგით! გოგით, შილო! გამოდი, რა გინდა ამდენი ხანი? ურავს ხო არ ამდიდრებ? მე მაგანა ბალღობაში ეგრე იცოდა ხოლმე. რო დააშავებდა რამესა, შავიდოდა და საათობით იჯდა ხოლმე. ეტყობა ეხლაც რაღაცა დააშავა მაგანა. გოგი? მე რეებს ამბობ, გო? ეხლა რა უნდა დაეშავებინა, რომ შენ გემალებოდეს? მაგასა ეხლაც ეშინია ჩემი. გამოდი გოგით! გამოდი შილო, არაფერსაც არ გეტყვი. გამოდი. გამოვა გო, მარას იზამს. სამსახურში არის წასასვლელი ბიჭი, ეჩქარება. მე რა კი სამსახურში არა ვარ წასასვლელი, აი იმიტომ ეს მოხუცი ქალი ამდენი ხანი უნდა მალოდინოოს. გამოდი, რა ჩამიდექი წინა? ხო იცი რომ ჩემზე წინ არ გაგიშვებ შენა. აბა რას ამბობ? მე უნდა შევიდე წინა, იმიტომ რომ გოგიტას მერე მე ვიყავი. პირველი მე ვარ. რა არის გოგო? ეს ფეხბურთელის მხარი რო ჩამიდგი წინა. გადმოდი ეხლავე აქ. მე გოგო, სულ ერთი წუთით გავედი, ბაკურამ დამიძახა. არ მაინტერესებს. არა, კარგით ხო, სირცხვილია, მთელ სოფელს ესმის, რა გაყვინეთ? აი დაიყრუა ყური ეხლა. აი მე გოგით, გამოდი შვილო დროზე. რა იყო მაროდეით, ა? როგორ გამოვიდე აი ეგრე ჩემ ენებაზე, აბა? რა იყო შვილო, დაგაბამ ვინმე მანდა? აი როგორც ახდება ხოლმე ეთერა ბაბო რა, ბუნება თავის აი წაიღებს და გამოვალ კაცო. ელაპარაკე ეხლა ამ ახალ გაზდებსა, როგორ აქვთ ენა გატვეტილი. დარწმუნებული ვარ ეხლა იქ ազის და ტელეფონში იცი მაცეხურება. ხო. კარგით ხალხო რა, კარგა რა. აღარ უნდა დამაცადოოთ კაცო, ვინ არ ყოფილხართ თქვენ აა? მე შაჭამეს ეს ბალღი მოკლედ რა, შაჭამეს. სამსახურში არ მიანდება ამასა თორემა ძალიან კარგად იცის მართალი. სულ არ მიჯდა ეს ქალი, მე რა ქენი ესა ეთერ ბალღი მისახედი მყავს, სამსახურში არ მიანდება. რაც ამბობ, დილით ხო გამიშალე რა, საუბრ. მე რაღაც ამბობ ეგრე ბიჭო, ეს არ გაგიშლიდა მე აქ ისთვისა ვარ, ვერ გაგიშლიდი? კარგი მაროდეით რა, რა უნდა გაგეშალნათა, მთელი ღამე ბაკურას არ ასძინებია, გადაჭამა სულ ყველაფერი. ე, წავედი რა ამე კაცო. მალე მოვალ. გოგი? გაიღვიძე ბებო გინაცვალოს, გაიღვიძე შვილო. ნუ ცოტა ხანი რა. მე კი არ გაიღვიძე მეთქი შვილო, აი ეგ დედა შენი საწოლზე გადაწექი. თავისუფლად რო იყო და მერე იცინე რამდენიც გინდა შენ გემოზედა. და რა მნიშვნელობა აქვს სად გადავწვები რა, იგივე საგიჟეთში არ დავრჩები. უიმე ამოწყდნენ ეგენი აჰა. ბაღს ჩააძულეს თავის სახლში ყოფნა. ბებო. გოგიტაზე არ ვამბობ, მაგისიანებზე. ნეტავი შვილო მამა შენისთვის შეგეხედა. როგორ აქვს ნერვები, მეც კი შემეცოდა. არა რა, არა, ეს ესე ვერ დამთავრდება რა, უფრო უარესი და უარესი ხდება. რაღაცა უნდა მოვიფიქრო. ბინა უნდა ვიქირაოთ და მე და გოგიტა გადავიდეთ ცალკე. რას ამბობ შვილო, შენ ხო არ გაგიჟდი? სამი სახლი გვაქვს და ბინა უნდა იქირავო? აბა სადაც გადავალ, მთელი საგიჟეთი თან მომყვებით და მე რა გავაკეთო? გადადით აი ჩემ სახლშია, ყარაბუღა ანთში. მე გოგია სულსა გაუხარდება შვილო. შენ და თედომ ახალ წელს ის სახლი რო გადაწვით გააკეთე? შენმა ქმარმა გააკეთოს. აი ფულს კიდე მე მივცემ. ბებო, მე მინდა წყნარად გადასვლა ცალკე, რემონტი და ცემენტები და მუშები კი არ მინდა იქა. მაშინ მიმიშვი და მე მივხედავ. არა მეთქი, არა. ეხლავე კაცო გამომზადებ რამეს და მოვალ. ცეცხლი ჩამოი ბაკურა. განა მენანება, მაგრამ ვეღარ მოგვასცე მაგისი მუცელი. სახლში ერთმა დესას ჭამ შენი მამა. უფრო ბევრს აჭამს, აქ კიდე მორიდებულია. ეგ თუ მორიდებულია და რა ვიცი მე. მე რა ვაჭამო გო უკვე აღარ ვიცი. სოდისა და ძბრის მეტი აღარაფერია სამზარეულოში. მაშინა მე წავალ შვილო. აი გადავალ მოგელას მაღაზიაში და პროდუქტებს გადმოვიტან. ო, მაგის მაღაზიას კიდევ მგონი მარტო ჩვენ ავყოფნით. გამოვზირეთ მთელი პროდუქტები. ხო, ისე კი გაგსიზამ დედა თუ გადახვალ. მე კიდენე მანამდე დიდი ქვაბით ლობიოს ჩავადგამ. იქნება და ამოვავსო როგორმე ბაკურა იმუცელი. ლობიოს თუ ჩაადგამ შვილო, ორჯერ გამოუცვალე წყალი, თორე მაგით დატენილი ბაკურა ვერ არის კარგი სამბავი. მაგი დედა ვარ ამის. მაგი დედა. მაგის. ერთი მას. მოიდენ შამე ჭამე უკვე. გვიხო? მეთქი ნა კისერი კაცო ნუ გადაედიხარ. ე, ჩემ სახლში დამიშალე სიარული შენ შობეძახ რო ეხლა შენა. მარტა ნარდი მოვცხო. კი, რომ მოგიგო აქედანა. და მე რომ მოგიგო? გაგაგდებ, ჯო რა იქნება? ბიჭო, წამოვიდე ციალა სახლში და სულ არ მინდა ეს სანაძლეო. მაიხედე ბიჭო ბაკურ, კაცი ხარ შენა ოჯახი, გაიგე? ჩაავლე ქიჩვიში ხელი და წაიყვანე ჯო რა მოხდება? ეგა გარეგნულად არის ეგეთი ნაზი, ლამაზი ჩასაჯმუჯნი. თორე იგორე როგორც აი კერატი ღორი იგეთია. დედა. რასო ბიჭო? ე? შენა მაიხედე აქეთ. იცოდე შენზე ვიყრი ეხლა ყველაფერ ჯავშა გაიგე? აი, რა ეს რატო დამჯდარა აქ? ათექი ეთერა არ მოგისწრეს. შენ კიდე რა გაყვიკენს კაცო? გაიდი ეგ პროდუქტებზე არის ეთერა გადაწული და გადმაიტაც. უცებ კარტოფილი რო შეგიწვეთ? აი, დაიტოვა რამე? ა? აი მანა. რა გადაურჩებოდა ბიჭო? სხვენში ხო გვაქვს სათესლე და იმაი გამოვიდა. ეგენი უფრო გემრიელი გამოდის. ბაკუ. ციალა სად არის? ო, ციალა, ციალა. ციალა სახლში გადავიდა. ქათმები უნდა ნახოს კვერცხი ხო არ დადეს. გადმოვიტანო? არ შეწუხდეს კაცო, არა, ბიჭო, არა, რა გადმოვიტანო, კაცო, აგროვებს, შაბათობით ბაზარზე გააქვს თელავში. დედამო. ვერაფერსაც ვერ შევწვავ, კაცო, ზეთიც აღარ არის. რასო, ბაკუ, დალიერი. რასო, მიხო, ზეთ რა დამალე ჯო, ა? აი, კომბოსტო წნილ მოღასხამ ხოლმე, იგრე არ მიყვარს, იგრე ვერ ავჭამ. აი დედამო. არა, რა. უნდა წავიდე რა. მე ეგრე მშიერი კაცო? მაგრამ გავაკეთო? ვენახში იქნება რამე ბალახ-მულახი გამოვძო, იქნება დავნაყადე, იო. ხო, მეც გამოვყიდე. იჯექი მანდა! რა? ბალახი აღარ მამაძოოთ ეხლა მარტო კინასა. რომ მოვალ მერე მოიწვენები სახლში. ეგ არის და ეგა. ეს ეს მოგელ. ო, გამარჯობა გალბატონო ეთერი. თქვენ შეწუხდით კაცო? შეწუხდი და მეხეცდე გეცეს რა. არა მე ის ვიგულისხმე რომ ვინმე ახალგაზრდა არ იყო კაცო ოჯახში რომ მის მოსულიყო და იმას წაეღო პროდუქტები. რაო? არა რა ვთქვი იცი, ვინმე პატარა ბავშვი არ იყო კაცო? თორემ თქვენ რომ ახალგაზრდა ხართ, იმისან ახალგაზრდა ვინ არის იმ ოჯახში? არავინ. შენ ეხლა დიდხანს უნდა იბოდიალო, ჰა? რა გინდათ მაშინ მითხარით ქალბატონო ეთერი და გავაკეთებ იმას. გუშინ მარომ რაც წაიღო ისინი ყველაფერი გაიმეორე. გუშინაც წაიღო? მე მგონი სპისუკი მაქვს სადღაც შენახული. უნდა მოვძებნო. ერთი წამით დამელოდეთ. ნახავდი თუ ვერ ნახავდი? ნახე აქ ეს სპისოკი. ხო და ამას გამოვიყენებ მე მაშინ და ყველაფერს სათითაოდ ჩაგილაგებთ მე მაშინ პარკში და გაგაგდებთ. მაგრამ სანამ ჩაგილაგებთ ყავას ხომ არ მიითმებდით თქვენ ყავას? გააჩნია როგორია, ჰა? მანამდე კიდევ აი ქუდი გაისწორე, რას აგეხარ ბიჭო, ჰა? უი, მოყვედიეთ, ქალბატონო ეთერი. მე ყავას ვაკეთებ სასწაულს. უცხარებული პელე დადიოდა ჩემთან სპეციალურად ყავის დასალევად, აბა? ვინ პელე ბიჭო? ფეხბურთელი, ბრაზილიელი, ა? არა კაცო. აბა შენი პელე არ გაგიგია თქვენ, კიზირია, სასწაული კაცია, აბა? რა ბევრსა ლაპარაკობ მოგელ. მიდი რა დროზე მომიდუღე ყავა. აი ეგ დაგელოდები მე კი დავჯდები აქა. ხო? უიმე, რა ბევრი ლაპარაკი იცის. ჯო სად არის ეთერა აქამდე? ხომ მშვიდობა აქ ნეტა? არაფერი უჭირდე? მოგშივდა ისევ ბაკუ? მოშივდებოდა ეხლა მაგასა, მაგრამ არა, ხო, მაგრამ მარტო კი არა ვკითხულობ, კაცო. ხო ცოცხალია მეთქი ეგ ქალი, კაცო. პატარა ხო აღარ არის, მაგა ეხლა ძალიან დიდი ყურადღება უნდა. აი მე რეებს ამბობ ბაკურ, ჯვარისერია დედაჩემი, ხო? მე შია გოგო ეხლა ამასა თორე ეთერა ჟავრი კი არა აქვს. აი სულ ამ დღეში ვარ, მარო. სულ შია და საჭმელების კეთებას ვერ ავდივარ. მჯერა გოგო, მჯერა. მაგ დღეში არა ვარ მეც ეს დღეები. ხო და აი ეთერა მოვა და მე მოვამზადებ საჭმელებს, შენ კიდე დაგასვენებ. არ გინდა არა, იგე ლობიო ჩავადგი ეხლა მოიხარშება და შევკმაზ აუცილებლად. იქ იქ ლობიო კარგია, კარგი. რა არის კარგი? ლობიო. ჭამის გარდა სხვა რა გახსენდება შენა? არა. როგორ არ მახსენდება ძიო, მაგრამ აქ არ გამოდის, უხერხულია. მეხი კი დაგაყარე მაგ გარყვნილ თავზე შენა. რა მაგის პასუხია, მაგრამ რა კარგია ერთად რო ვცხოვრობთ, არა? ნუ სად ვიყავით აქამდეო? ასე კი დედა გინდა ცოლოი. აი მე აქ გაჩერება უკვე შეუძლებელია რა. მომისმინეთ ეხლა. მე და გოგიტა გადავდივართ ცალკე საცხოვრებლად. სად გადავდივართ, ჩვილო? სახლი იყიდეთ? მე და გოგიტა გადავდივართ ქირით. სად გადადიხარ? ცალკე, ციო, ცალკე! ვაიმე, წყალი! ეხლავე, ციო! ეხლავე! ვაიმე. ეთო, არა, არა! ვაიმე! ვაიმე! წყალი! ვაიმე! წყალი! მაიცა სუდად წყალი. ვაიმე! ეხლავე. მაიცა, ციო. ისა მომეხმარე ეთო. არა, მცალია, ორსულათა ვარ. აი, შენ მიაფსი მამაშენს, აჰა. ციო, მარო, აი, ქვემია. რა არის ბიჭო ესა? რა იყო? არ მოგეწონა? მომეწონა კი არა, აი ეს არის ყავების ყავა. ვაი, მე და ჩემი გოგია აი ეგეთ ყავასა ვსვავდით ხოლმე სოხუმში. რას ლაპარაკობ? ყოჩაღ მოგელ ყოჩაღ. კაი ბიჭი ხარ. გამიხარდა რომ მოგეწონათ. ეს არის ყავა მადენ ჟენია. ხო? ჟენია ვინ არის ბიჭო? ბებია შენია? არა კაცო, რა ბებია ჩემი? ბებია ჩემი კი არა ჟენია იყო ტყვარჩელიდან მკითხავი. ტყვარჩელიდან. მაგარი მკითხავი იყო ძალიან მაგარი. აბა ზუგდიდიდან დადიოდა მაგასთან ხალხი. კი, სულ რიგები ედგა კაცო. სულ რიგები ედგა რომ ხედავდი, აბა. ხო და მერე ხალხს ვეღარ ტევდა სახლში. მივიდა რაულისთან. მოილაპარაკა რაულის და რაული ჩაიჯინა წილში. აბა და დაჯდა მერე რაულის სასადილოში. კი. და რო დაჯდა და აშენდა მერე ორივე, აბა, ხელა ფული იშოვეს. მას ჟენია არა? რა იყო ქალბატონი ეთერი, რა დაგიმართათ? რაღაცა ძალიან დაიძაბეთ და თქვენც იცნობთ ჟენიას? ჟენიას არა, მაგრამ აი იმასა კი. ვაიმე რაღაცა შესაქმე და მიმალავთ მე მგონი. რაღაცა მოვიფიქრე. რა მოიფიქრე? რა მოვიფიქრე და აი მაგარი რაღაცა მოვიფიქრე. მაგარი რაღაცა მოიფიქრეთ? ხო. აბა. დედა მე რაზედაც ეხლა ეჭვი მაქვს. თქვენ თუ ის მოიფიქრეთ ქალბატონო ეთერი, გაგაბინები პირდაპირ გაგაბინები. ხო. აბა ეხლა ამა ატრიალე შენი ჭიქა. მიდი. მე მგონი ის არის. ხო, ეგ არის, ეგ არის. აჰა. ეხლა შენა სანამ გაშრება ესა. მიდი და ჩამილაგე რაც რამე გითხარი. ახლავე. ხო. ახლავე ქალბატონო ეთერი. დროზე მიდი, ხო? აბა მოიბრუნეეთ თავები. ვაიმე, შენ რაც უნდა მამკლა შვილო. იგე მაგურამ მამკლას, ჩამარტყას თავშირავე და მამკლას. შენ რათ უნდა მოკლას ბაკურამა? შენ აგე მიხო გყავს. მოდი მე თავით დავანებეთ. აღარ მაიხარ შენ ლობიო. ლობიოს დროაა ეხლა კაცო, ჰა, აგე ბალღები სადღაცა მიდიან. სად მიდიხართ გოგო? მალე გაიგებთ. ეხლავე მოდი გოგიტა სახლში. მე ნუ მიშინე ბიჭსა გოგო. ხო, მალე. რა მოგაკელით შვილო? ეგ მე მკითხე წეღან კაცო. მერე რა გითხრა? შენ რა მინდა ითქვი? შვილო, მე იგივე მამა შენი ვარ. მი ხომ არ გაგიგოს ეგ თორე გაჩვენებს შენ როგორი მამაცა ხარ. ციო, რეებს ალაპარაკობს ეს ბალახი? გააჩუმე თორე შენ რაო? შენ კარგის წიო. ვაიმე, ვაიმე. აი მე ცუდად ახარ. ეთო წყალი დამომეტი გოგო. მოკლედ მე ახლა წავალ. ხო და რომ დავბრუნდები არა, აი ეს ამბავი დავარცხნილ, დალაგებულ, დამთავრებული დამხვდე სასიკეთოთა. თორე იგეთი მოვალ, ვერც ერთი ვერ გამიჩერდებით აი აქ. გაიგებთ თქვენ? სად მიდიხარ ბაბუ? ზემო უბანში რაზგონის ასაღებად. ლობიო მზად დამხვდეს რომ დავბრუნდები, ხო? ნაგინებზე ჭამა მინდა ხოლმე. როგორ გამაიყვანეს ეს უწყინარი კაცი წყობიდან? ა? ვინ არის გო უწყინარი? ჰა?.